გავალათ თუ არა ბიძინა ივანიშვილმა, რომ არასოდეს არ თქვათ, რომ რუსეთი არის საქართველოს მტერი, რომ ვლადიმერ პუტინი არის საქართველოს მტერი. დაგავალათ თუ არა ბიძინა ივანიშვილმა ბარბარე რაფალიანცის გარდაცვალება გამოგეყენებინათ საარჩევნოდ, აპირებთ თუ არა ბოდიშის მოხვდას? ვინ აგებს პასუხს მაყურებლების ხელით ციხეებში გარდაცვლილი ადამიანების სიცოცხლეზე თქვენი მთავრობიდან? ქალბატონ ჩიორა, თქვენს კითხვებზე რა დამავალა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა, მან დამაბარა დიდი მოკითხვა თქვენთან. უკრაინასთან დაკავშირებით ჩემი პოზიცია თუ კიდევ გაინტერესებთ, მე კიდევ ერთხელ მე მინდა ვთხოვო ჩემს პრესსამსახურს, რომ დღესვე მოგაწოდოთ თქვენ ყველა ეს განცხადება, რომელიც გაკეთდა მთავრობის სახელით, ჩემი სახელით, პარლამენტმა მიიღო რეზოლუცია, საქართველოს პრეზიდენტმა გააკეთა განცხადებები, ასე რომ მე არ ვაპირებ, რომ თქვენს ჩამწრელ შეკითხვებზე იპასუხოთ. საპარლამენტო უმცირესობას მიაჩნია, რომ მას შემდეგ რაც.